მოგესალმებით, ეთერში ახალი 12-ზე 12 კვირაშილაზე თან ერთად. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს წმინდა მოციქულების ბართლომესა და ბარნაბას ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით უწმინდეს და უნეტარეს ილია მეორე სამების საკათედრო ტაძარში წირვას აღავლენს. წირვის დასრულების შემდეგ პატრიარქი მრევლს დაოცავს და ქადაგებით მიმართავს. სამებაში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ევანიშვილი ოჯახის წევრებთან ერთად იმყოფება. 24 ივნისი ახალგაზრდობის დღეთ დაწესდა. უწმინდეს და უნეტარეს ილია მეორე დღეს წირვის დასრულების შემდეგ ახალგაზრდულ მოძრაობა დავითიანს დაოცავს და ახალგაზრდობის დღეს ოფიციალურად აკურთხებს. დავითიანის წევრები და საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული ახალგაზრდები დილიდან სამების ახალგაზრდულ ცენტრში შეიკრიბნენ. ახალგაზრდობის დღეთ ივნისის ბოლო შეირჩა, რადგან სასწავლებლებში სწავლა დასრულებულია. კვირის განმავლობაში ახალგაზრდობის დღისადმი მიზღვლილი კულტურული ღონისძიებები გაიმართება. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ახალგაზრდობის დღის დაწესების შესახებ გასულ კვირას საკვირაო ქადაგებისას განაცხადა. დღესვე ილია მეორე კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდულ ორგანიზაციას დაოცავს. ძალიან მნიშვნელოვანია პატრიარქის დაოცვა თითოეული ახალგაზრდისთვის და ჩემთვისაც ასევე. წინა კვირას ქადაგებაზე გამოაცხადა პატრიარქმა, რომ დღეს არის ახალგაზრდობის დღე და ქართული ოცნების ახალგაზრდებიც მოვედით, რადგან დაოცვა მივიღეთ პატრიარქისგან. ყოველი ახალგაზრდა, რომელიც ქართულ ოცნებაში არის, დღესდღეობით ემუქრება საფრთხე ხელისუფლებისგან და კონკრეტულად იმ შემთხვევაში, როდესაც ისინი ახორციელებენ პირდაპირ ზეწოლას ახალგაზრდებზე. ასე რომ ჩვენთვის დიდი მადლია. საქართველოს-თურქეთის საზღვრიდან 700 მეტრში ტყე იწვის. თურქეთში არდაღანის პროვინციაში გაჩენილი ხანძრის სავარაუდო მიზეზად მწყემსების დაუდევრობა სახელდება. ხანძარი საქართველოს საზღვრის სიახლოვეს გუშინ საღამოს გაჩნდა. სტიქიის ლოკალიზება პირად კონტროლზე არდაღანის პროვინციის გუბერნატორმა აიყვანა. ხანძრის გამოწვევ მიზეზებს გამოძიება დაადგინეს. მოსკოვის დოროგომილოვსკის სასამართლომ გოჩა ძასოხოვის ძმა ელგუჯა ჯინჭარაძის მეტსახელად რემბოს მკვლელობაში დამნაშავედ სცნო. 39 წლის რიჩარდ ძასოხოვს სასამართლოს გადაწყვეტილებით 9 წლით და 5 თვით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. საქმის მასალებიდან გაირკვა, რომ 2010 წლის 10 სექტემბერს გოჩა ძასოხოვის ძმა სასტუმრო უკრაინაში იმავე ბანკეტზე იმყოფებოდა, სადაც ელგუჯა ჯინჭარაძე. ბანკეტის დასრულების შემდეგ რიჩარდ ძასოხოვი და ელგუჯა ჯინჭარაძე ტარას შევჩენკოს სახელობის სანაპიროზე გავიდნენ, სადაც მათ შორის დაწყებული კამათი ჩხუბში გადაიზარდა. შედეგად რიჩარდ ძასოხოვმა სტეჩკინის პისტოლეტიდან რემბოს ორჯერ ესროლა. კონკურენციისა და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ კომპანია სტერეო პლუსი შავ სიაში შეიყვანა. სააგენტოს ვებგვერდზე კომპანიის შავ სიაში რეგისტრაციის მიზეზად სახელმწიფო შესყიდვის შესახებ ხელშეკრულების ნაკისრი ვალდებულებების არასრულად შესრულება დასახელებული. სააგენტოს ინფორმაციით, სტერეო პლუსმა აჭარის მთავრობის საქველუწყებო დაწესებულება ტელევიზიისა და რადიო მაუწყებლობის დეპარტამენტს სათანადო მომსახურება ვერ გაუწია. შავ სიაში შესვლის გამო შეფესე სტერეო პლუსი ერთი წლის განმავლობაში ტენდერებში მონაწილეობას ვეღარ მიიღებს. კოალიცია ქართული ოცნება დღეიდან კარდაკარის კამპანიას იწყებს. კარდაკარი ერთდროულად 63 ოლქში დაიწყება და მთელ საქართველოს მოიცავს. პროცესში კოალიციის 10,000-მდე აქტივისტი ჩაერთვება. ისინი შემოსილი იქნებიან კოალიცია ქართული ოცნების ლოგოთი გამოსახული მაისურებით. კარდაკარი ორი კვირის განმავლობაში ჩატარდება და აქტივისტები გამოკითხვას დილის 10-დან საღამოს 10 საათამდე აწარმოებენ. კამპანიის დასრულების შემდეგ კოალიცია მონაცემებს სიების დაზუსტებისა და უზრუნველყოფის კომისიას გადაუგზავნის. კარდაკარის შესახებ მაია ფანჯიკიძემ განცხადება რამდენიმე დღის წინ გააკეთა. პარტია განახლებული საქართველოსთვის წევრ ვალერი გაბელიას სავარაუდოდ 48 საათის განმავლობაში ბრალს თაღლითობის მუხლით წაუყენებენ. პარტიის ინფორმაციით გაბელია გუშინ 17 საათზე ბახტრიონის ქუჩაზე სადარბაზოდან გამოსვლისას 7 უცნობმა სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირმა ძალის გამოყენებით გაიტაცა. განახლებული საქართველოსთვის წევრები ამბობენ, რომ ხელისუფლება პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ უკანონო ქმედებებს ახორციელებს. პარტიის წევრები ამ დაკავებას 12 მაისს სამეგრელოში ჩატარებულ აქციაზე ვალერი გაბელიას აქტიურობას უკავშირებს. თუ ბიძინა ევანიშვილის ქართული ოცნება ქართული პროექტია, მაშინ ჩვენთან ყველაფერი კარგადაა, მაგრამ თუ ქართულ ოცნებას მოსკოვური ფესვები აქვს და პოსტსაარჩევნო პროექტია, გართულებები იქნება. ეს განცხადება საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა გრიგოლ ვაშაძემ უკრაინული მედიისთვის მიცემულ საგაზეთო ინტერვიუში გააკეთა. ვაშაძის განცხადებით საქართველოში არჩევნები ნებისმიერ შემთხვევაში სამაგალითო ჩატარდება. ვაშაძემ ივანიშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევის დეტალებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ივანიშვილს არჩევნებში მონაწილეობის საშუალება რომ მისცემოდა პარლამენტმა სპეციალური კანონი მიიღო.
საქართველოს პირველმა დიპლომატმა სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტზე ციცაუბრა და აღნიშნა, რომ ახალი სომხეთ-აზერბაიჯანის ომის სამივე სამხრეთ კავკასიურ სახელმწიფო სუვერენიტეტსა და დამოუკიდებლობას დაასამარებს. გრიგოლ ვაშაძემ იმედი გამოთქვა, რომ ამ საკითხზე ეუთოს მინსკის ჯგუფის მუშაობა შედეგს გამოიღებს. საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, მესამე ძალა აქტიურად მუშაობს, რომ ცეცხლის შეწყვეტის ხაზზე არსებული დაძაბულობა რაც შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს. რუსეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები დღეს აქციას გამართავენ. აქციის მიზანია რუსეთის ტერიტორიაზე მცხოვრები მოქალაქეების საქართველოს საპარლამენტო არჩევნებისთვის რეგისტრაციის, ინფორმირებისა და საარჩევნო პროცესში ჩართვა. აქცია მოსკოვში, გეორგიევსკის სკვერში, პირველის ნახევარზე დაიწყება. კომპანია 26 მაისს კიევში მრავალრიცხოვანი აქციით გაიხსნა. ანალოგიური აქცია ავსტრიის დედაქალაქ ვენაშიც გაიმართა. საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის გლობალურ კამპანიას მომავალშიც გააგრძელებს. საქველმოქმედო ფონდ ატუს ზუგდიდისა და ცაიშის ეპარქია სოფელ ნარაზენში ეკლესიის სამშენებლო სამუშაოების გაგრძელების უფლებას არაძლევს. ატუმ ეკლესიის სამშენებლო სამუშაოები ერთი კვირის წინ მას შემდეგ დაიწყო, რაც საპატრიარქოსგან ჯგუფმა ქართულ წერილი სამუშაოების დასრულების თაობაზე მიიღო. ვაცხადო, რომ ნარაზენის ტაძრის სამშენებლოში იყო კორექტურა შესატანი გუმბათთან დაკავშირებით, ხოლო მშენებლები, როგორც ჩვენ გადმოგცეს, ძალიან ჩქარობენ, ცდილობენ, რომ რაღაც თითნებურად დააჩქარონ, დაამთავრონ ეს ტაძარი. არხის გაუმართობის გამო მარნეული სოფლებს ქესალოსა და ამბაროვკას 20 დღეა სარწყავი წყალი არ მიეწოდება. წყლის გარეშე დარჩენილ სოფლებში მოსავალი ნადგურდება. უწყლობით შეწუხებული ადგილობრივი მოსახლეობა პრობლემის მოგვარებას ქვემო ქართლის გუბერნატორ დავით კირკიტაძე სთხოვს. კი ბატონო, კი და ოც посмотрели. ჯერ გავდით თესლებს, ვუვლიდით, მუშაობდით მთელი ოჯახი. აი შეხედეთ, ამის დარგვა შეიძლება მიწაზე, არ შეიძლება. გაფუჭდა, ჩვენი შრომა წყალში ჩაიყარა. ჩვენ თანხა სახელმწიფოსაც გადაუხადეთ, მაგრამ წყალი მაინც არ არის. სულიად სამართლიანი პრეტენზია მათი, მაგრამ ჩვენ დღეს შევხვდით აღნიშნულ მოსახლეობას, შევხვდით აბელიორაციის ხალხს, ვინც ამ რეგულირებას უკეთებს აღნიშნულ პრობლემას და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ დღის განმავლობაში შევეცდებით, რომ ნაწლებული მაინც მოვაგროვოთ ეს პრობლემა. თორემ საერთო ჯამში ეს პრობლემა გადასაწყვეტია და დღეს ვერ გადასწრებოდა, ამიტომ ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს პრობლემა აღარ იქნება მსოფლიოში. ანაკლიაში დღეს აფხაზი ხალხისადმი მიმართული ქართველი ახალგაზრდების აქცია გამართება. ახალგაზრული მოძრაობის ჩაერთეს ინიციატივით თბილისელი და ზუგდიდელი ახალგაზრდები აფხაზთა ანატოლებს გაერთიანების სურვილით ქართულ და აფხაზურ ენებზე მიმართავენ. ღონისძიება თეატრალიზებული იქნება და ის 14 საათზე დაიწყება. მასში 200-მდე ქართველი ახალგაზრდა მიიღებს მონაწილეობას. თბილისის მერია ქვაფენილების შეცვლას გეგმავს, რისთვისაც 600,000-მდე ლარი გამოიყოფა. აღნიშნულ ტენდერში წინადადებების მიღება დღეს დაიწყება და 29 ივნისს დასრულდება. გამარჯვებულმა კომპანიამ დაზიანებული ქვაფენილი უნდა მოხსნას და საფუძველის მომზადების შემდეგ ქალაქში ქვაფენილი რიყის ახალი ქვებით უნდა შეცვალოს. სამუშაოები 2012 წლის 31 დეკემბერს უნდა დასრულდეს. თბილისის დინამოს და საბჭოთა კავშირის ნაკრების ექსფორვარდ რამაზ შენგელიას დღეს საბურთალო სასაფლაოზე დაკრძალავენ. საქართველოს ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელთან გამოთხოვების ცერემონიალი თბილისის სპორტის სასახლეში 12 საათიდან დაიწყო. გასული საუკუნის 70-80-იან წლებში თბილისის დინამოს მიერ მოპოვებულ წარმატებებში რამაზ შენგელიამ დიდი წვლილი შეიტანა. იგი ორჯერ საბჭოთა კავშირის საუკეთესო ფეხბურთელად აღიარეს. შენგელია დღემდე ფეხბურთის ფედერაციის საპატიო ვიცე-პრეზიდენტი იყო. 1991 წელს ევროპის საუკეთესო ფეხბურთელებისთვის კუტნელი ოქროს ბურთის ნომინანტთა შორის მე7 ადგილი დაიკავა. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ. ხმელთა შუა ზღვაში სირიისა და თურქეთის ერთობლივი სამძებრო სამაშველო სამუშაოები მიმდინარეობს. მაშველები თურქ პილოტებს ეძებენ, რომლებიც სირიის მიერ ჩამოგდებულ სამხედრო თვინფრინავს მართავდნენ. პილოტებმა სავარაუდოდ კატაპულტირება მოასწრეს. სირიის შეერაღებულმა ძალებმა გუშინ თურქული F-4 ტიპის გამანადგურებელი ჩამოაგდეს. ინციდენტის გამო ანკარასა და დამასკოს შორის ურთიერთობა დაიძაბა. თურქეთის პრეზიდენტი არ გამორიცხავს, რომ თვინფრინავმა სირიის საჰაერო სივრცე დაარღვია, თუმცა სამხედრო თვინფრინავების სისწრაფის გათვალისწინებით ეს ჩვეულებრივი მოვლენა და სირიის საქციელს არ ამართლებს.
ეგვიპტე საპრეზიდენტო არჩევნების ოფიციალური შედეგების მოლოდინშია ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ქვეყნის ახალი პრეზიდენტი რამდენიმე საათში უნდა გამოაცხადოს. პრეზიდენტობის ორივე კანდიდატის მხარდამჭერები მთელი ღამის განმავლობაში ქაიროში იყვნენ შეგრებილები. აჰმედ შაფიკი და მოჰამედ მორსი თავს გამარჯვებულად მიიჩნევენ. მუბარაკის ყოფილი მთავრობის მეთაურმა აჰმედ შაფიკმა ფეისბუქის თავის გვერდზე თავი ეგვიპტის პრეზიდენტად უკვე გამოაცხადა. საბერძნეთის ახალი კოალიციური მთავრობა ანტიკრიზისული შეთანხმების პირობების შემსუბუქებას ითხოვს. საუბარია ფინანსური დახმარების სანაცვლოდ ევროზონისა და საერთაშორისო სავალუტო ფონდთან დადებული მკაცრი ეკონომიკური ზომების შეთანხმებაზე. ოფიციალური ათენი ბიუჯეტის დეფიციტის შესამცირებლად მიცემული ბოლო ვადის ორი წლით 2016 წლამდე გადაბადებას ითხოვს. საბერძნეთის ახალმა მთავრობამ განცხადება შეიმუშავა, რომელშიც ნათქვამია, რომ მთავრობის მიზანია ნაკისრი ვალდებულებები შეასრულოს და ხელფასებისა და პენსიების შემცირების გარეშე. ბოლივია შეერაღებული გადატრიალების ზღვარზეა აჯანყებულმა პოლიციელებმა ქვეყნის მასშტაბით პოლიციის შენობები დაიკავეს. ისინი ხელფასების მომატებასა და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ. ხელისუფლება კი დათმობაზე წასვლას არ აპირებს. ბოლივიის სადაზვერვო სამსახურის სათავო ოფის ლაპასში ცეცხლი უკიდია. შენობა ამბოხებულმა პოლიციელებმა დაიკავეს. ქვეყნის მასშტაბით მათ ათობით პოლიციისა და სამთავრობო შენობა შტურმით აიღეს. პარალელურად პრეზიდენტის სასახლესთან და სან-პედროს ციხესთან უკვე მესამე დღეა საპროტესტო აქციები იმართება. აჯანყებულ პოლიციელებს მათი ოჯახის წევრებიც შეუერთდნენ. პოლიციელების მეუღლეებმა შიმშილობა გამოაცხადეს. მეუღლეები, შვილები და დედები პოლიციელების გვერდით ვართ. ისინი ჩვენს მეუღლეებს ვეღარ გააჩუმებენ, ხელისუფლებას პოლიციელების მოთხოვნების შესრულება მოუწევთ. უსამართლობაა, რომ ჯარისკაცებს პოლიციელებზე დიდი ანაზღაურება აქვთ. ბოლივიაში პოლიციელების თვიური ანაზღაურება $115 შეადგენს. ყველაზე მაღალი ხელფასი $300-ის ოდენობით კი 15 წლიანი სტაჟის მქონე პოლიციელებს აქვთ. ამბოხებულები ანაზღაურების $290-ამდე გაზრდას ითხოვენ. ხელისუფლება აჯანყებულ პოლიციელებს მშვიდობიანი მოლაპარაკებისკენ მოუწოდებს, თუმცა პირველი ასეთი მცდელობა უშედეგოდ დასრულდა. ჩვენ იმედი გვქონდა, რომ პრეზიდენტი ჩვენს თხოვნას გაითვალისწინებდა და სამუშაო პირობებს გაგვიუმჯობესებდა. თუმცა საპირისპიროდ მოხდა. ხელისუფლებამ ახალი შრომის კოდექსი დაამტკიცა, რომელიც ჩვენს ფუნდამენტურ უფლებებს უხეშად არღვევს და ჩვენი ექსპლუატაცია ხდება. ბოლივიაში სამოქალაქო წესრიგს ამჟამად პოლიციის ნაცვლად შეიარაღებული ძალები იცავენ. სირიაში ოპოზიცია ახალ მთავრობას ბოიკოტს უცხადებს. მათი განცხადებით ძალაუფლება კვლავ ბაშარ ასადის რეჟიმის ხელში რჩება. სირიის პრეზიდენტმა 20 ახალი მინისტრი დაამტკიცა. თავიანთი პორტფელები შეინარჩუნეს შინაგან საქმეთა თავდაცვისა და საგარეო უწყებების ხელმძღვანელებმა. მთავრობის ახალშემადგენლობაში მხოლოდ ორი ოპოზიციონერი პოლიტიკოსი მოხვდა. თუმცა ოპოზიციური ფრაქციების წარმომადგენელთა განცხადებით ისინი ფსევდო ოპოზიციურ ძალას წარმოადგენენ და ხელისუფლების მოკავშირეები არიან. სირიის ოპოზიცია პრემიერ-მინისტრის პოსტზე თავისი კანდიდატის დანიშნვას ითხოვს. ჩინელი მძღოლები უჩვეულო სანახაობის თვითმხილველები გახდნენ. გზაზე ერთდროულად 5000-მდე იხვი გამოჩნდა, რომელთაც წინამძღოლობას 70 წლის ფერმერი უწევდა. ათასობით იხვი ფერმერს სასეირნოდ წელიწადში რამდენჯერმე გამოხავს. უჩვეულო რიტუალი კი გზებზე მანქანების მიმოსვლას აფერხებს, თუმცა მძღოლები ამას გაგებით ეგდებიან. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაცია ზუსტად 3 საათზე დავბრუნდებით დროებით.